მოგესალმებით გოგა TV-ზე საზოგადოება აქტიურად დაალაპარაკა ცნობილი ქართველი მომღერლისა და მსახიობის გიორგი გილიგაშვილის ირგვლივ გავრცელებულმა ინფორმაციამ, როგორც ირკვევა მას ავთვისებიანი კიბოს დიაგნოზი დაუსვეს. მისი მეგობრები გაერთიანდნენ და გიორგი სასწრაფოდ თურქეთში გაემგზავრა. ამოღებული 12 კვანძიდან 8 ავთვისებიანი აღმოჩნდა. კვლევების შემდეგ გიორგი გილიგაშვილმა უმძიმეს სენზე გაიმარჯვა და შეიძლება ითქვას თავის ცხოვრებაში ახალი ფურცელი გადაშალა. მკურნალობის შემდეგ გიორგი გილიგაშვილი საზოგადოებაში გამოჩნდა და საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ იმედის ეთერში ისაუბრა. ჩემი სნეულებიდან გამომდინარე ეს მაინც არ იყო ცუდი პერიოდი. ასე არ მსურს დარჩეს ცუდ პერიოდად. ეს იყო სწავლების პერიოდი ჩემი საკუთარი თავის უფრო მეტად დაკვირვების შეცნობისათვის. ახლა როდესაც აღარ მჭირს სნეულება გავიაზრე, რომ კვლავ მჭირს სიკვდილი. თუ არ ვიწამებთ, რომ ჩვენი ღმერთი არის სიკვდილითა სიკვდილისა დამრტგუნველი, ყოველთვის ვიქნებით სნეულები და შიშის ქვეშ ვიცხოვრებთ, ამბობს გიორგი გილიგაშვილი. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ გოგა TV, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. მოიწონეთ და გააზიარეთ.